어두운 시간이 어두운 시간이 되네. 아흘라 참 참오래. 와이사사키 푸츠. Да, журналистები მიდიან. გავიდა ჟურნალისტები და ინვალიდები რა. ისავარ ამაფთობი, რითუნ მოვედი. მოდი. დედა, იქეთ არ გეგიშვენინა, ხო? გვითხრე, იქინე. და გაგაცხრე. რა იცი, რა იცი, ჯგუფი და ოპერატორი ჟურნალისტი. ჩვენ ცოტა. ჩეშმარიტი ქრისტიანული მართლმადებელი ცხოვრება. ეს სანთელი მოგაწოდეთ თანა. სანთელი მოგაწოდეთ თანა. სანთელი მოგაწოდეთ. დიო, ერთი მოჭო მეტი არაო, ბევრია.
რომ დავინახეო თლიანად ცდილობი რაშიც мама გაბრიელი იყო გაგრული ის იყო თლად უხრწნელი დაუზიანებელი ასევე მე მანტია მისი რომელიც მანტიაში იყო შეხვეული ისიც თლად უხრწნელი იყო და ახალივით იყო
ასევე მისი ფეხსაცმელებიც თლად გაუწნელი იყო და ისევ ახალივით იყო. რომ გადაასუფთავეს და ფეხებთან მივიდნენ მუხლებამდე, დავინახე ჩემი თვალი. უხწნელი იყო თლად, კანი ჩვეულობრივი იყო, ხორცი და იყო ყავისფერი, მუქი ყავისფერი. ამ მოსიციტ როჭიობში იყო გახსნული ეს კუბოში არ ყოფილა და რო თქვა თუ ის გახსნული იყო გახსნული ის რო თქვა რომ არც ეს ანუ წინდანობის ხარისხი არ არის დამოკიდებული მის ხრწნადობაზე თუ ხრწნადობაზე ეს დამოკიდებულია მის საქმეებზე რამდენად დიდი არის მისი საქმეები რამდენად განცხადა იგი კაცობრიობის წინაშე ასე რომ მამა გაბრიელი დაიცულეთ რომ ძალიან დიდი აქტის სცენაში შეგვიწეს მისი მამა. ანუ უხრწნელი იყო მისი ძალა. ესე ვერით შვილი, ნაწილი იყო ხრწნადი, ნაწილი ანუ ის როგორც იყო, ესე არ არის, მაგრამ არ არის გახრწნილი, ძვალი და ის არ არის. ანუ კუთოვანი სოვილია კანი და აი ეს არის შენარჩუნებული. სახეზე თქვენ ნახე. კი, სახეზე ნახე, სახეზე გახრწნილია შვილი. ანუ დაფარებულია, მაგრამ ისეთი არ არის როგორც ანუ კიდევ ერთხელ ხრწნადობა არ არის დამახასიათებელი წმინდანია თუ არ არის მე ძალიან ბევრი წმინდანი დიდი უმრავლესობა ძვლის სახით არის შემორჩენილი და ასე რომ ეს სულაც არაგნიერს იმ წმინდანებს ასე რომ ესე არ შეიძლება ამის ფიქრი რომ აი ხრწნადია თუ არა ხრწნადია